დაიწყო პირველი რაუნდი. კარგი დარტყმა იყო. ნიკას გამყოფი მიერ გახორციელებული. სპორტსმენები ამოწმებენ ერთმანეთს. პირველი რაუნდია. აფასებენ. სუსტ და ძლიერ მხარეს ერთმანეთისას. ძალიან კარგ დარტყმას ახორციელებს ფეხის არეში. ნიკა. ჯერჯერობით გარდამავალი ოპერაციები მიმდინარეობს. კარგი დაცვა ნიკას, ქართველ სპორტსმენს. ორივე სპორტსმენს აქვს ძალიან კარგი ფიზიკური მონაცემები. ეს ბრძოლა არის 60 კილოგრამ ტონის კატეგორიაში. კარგად იცავს თავს ქართველი სპორტსმენი, თუმცა ამავდროულად კარგად უტევს ირანელი სომეხი სპორტსმენი. ძალიან კარგი დაყენებული დარტყმა აქვს. Yes, very technical fight. Both of fighters showing the high level of kickboxing. Good low kicks from Grigorian. Vaska is waiting a little bit more now. He has to walk. Good combination from Grigorian. დასრულდა პირველი რაუნდი. პირველი რაუნდი ძალიან კარგი პირველი რაუნდია ჩვენ სპორტსმენებმა. კარგი ორთაბრძოლა იყო, თუმცა გარდამავალი ოპერაციებით მიმდინარეობს. გამოკვეთილი არის. არცერთი სპორტსმენი არ ჩანს რომ იგებდეს, თუმცა დავალოდოთ მეორე რაუნდს, რომელიც ბევრ ამას პირდება. პირველი რაუნდი გამოდინა. აქტიურად დაიწყო ნიკა პაპასკურნა, გადავიდა შეტევაზე. ძალიან კარგ კომბინაციურ შეტევებს აჩვენებენ სპორტსმენები. მუშაობენ როგორც ხელი და ასევე ფეხი. თანწყობილად, რაც კარგი ტექნიკური დონის მაჩვენებელია. სასიამოვნო საყურებელიც არის და ასევე ტექნიკის მაღალ დონეზე მეტყველებს. ხელის მუშაობას მოყვება, ფეხის დამატება. ძალიან კარგად ხედავენ გახსნილ ზონებს სპორტსმენები და იქ ახორციელებენ დარტყმებს.
აი თუნდაც სომხმა სპორტმენმა ძალიან კარგი მავაში განახორციელა კორპუსის არეში. ძალიან დაძაბული ორთაბრძოლა არის, ძალიან კარგი ორთაბრძოლა არის. კარგად კომბინირებენ სპორტმენები. კარგი ტექნიკური მომზადების დონე ჩანს და სასიამოვნო საყურებელი. ძალიან კარგი შესაძლებლობა არის თითოეული სპორტმენისათვის ეს ტურნირი, კოლხეთის თასი, რომელიც ტრადიციულად იმართება ზუგდიდში ყოველ წელიწადს. ძალიან დიდ ასპარეზს აძლევს ეს სპორტმენებს, რათა განვითარდნენ, რათა ანახონ თავიანთი სპორტული მონაცემები არამარტო საქართველოში, არამედ მთელი მსოფლიო მასშტაბით. ეს არის საერთაშორისო ტურნირი, რომელსაც აკვირდება ძალიან ბევრი. ყავს ძალიან ბევრი მაყურებელი სხვადასხვა. მაყურებლები შეძახილი, რომლებიც გულშემატკივრობენ ქართულ სპორტსმენს და იგი მათი მედებს არ ღალატობს, არ ამკურნებს. ძალიან კარგად მიყავს ორთაბრძოლა. დასრულდა მეორე რაუნდიც. ძალიან კარგი მეორე რაუნდი მიხილეს და შემდეგ იქნება გადამწყვეტი მესამე რაუნდი. Good middle kick by Babasuri.
Now he is making more pressure. Good combination by Gregorian. მესამე რაუნდი ძალიან კარგი ორთაბრძოლა იყო. ეხლა კი საჯები გადაწყვეტენ გამარჯვებული ზვინაობას. განმეორებებს შეგიძლია ნახოთ. ძალიან კარგი დარტყმებდა კომბინაციური შეტევები განახორციელეს სპორტსმენებმა, როგორც ქართულმა, ასევე სომეხმა სპორტსმენმა. და ნახოთ ას გადაწყვეტენ საჯები. Наша сейчас готовит к этому.